ვიცი, იყო თუ არა რაიმე ასეთი შეთანხმება, ამის თავაზე ვერაფერს მოგახსენებთ. მხოლოდ პრეზიდენტია უფლებამოსილი პარლამენტს წარუდგინოს კანდიდატურა. არ წერია კონსტიტუციაში ეს კანდიდატურა უნდა იყოს ერთი თუ ერთზე მეტი. Ასე რომ ეს არის პრეზიდენტის დისკრეციული უფლებამოსილება, თავად საზღვრავს, მას სრული უფლება აქვს წარადგინოს ის, ვინც მას მიაჩნია, რომ უნდა წარადგინოს. Გადაწყვეტილება იქნება თუ არა ეს პირი არჩეული. Უკვე უნდა მიიღოს პარლამენტმა.